მინდა ყველას მოგილოცოთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული. ჩვენ კიდევ ვაგრძელებთ მუშაობას. მე ვარ თემო და ეს არის playnow. ბოლო ამბები სათამაშო ინდუსტრიიდან. Alter-egos virtualuri სამყაროს არზე playnow სტრატეგია crisis-ის პლატფორმაზე ასასინის სეული მეკობრეთა წვნახო მალზე ტრაექტორია განსაზღვრული არბალეტის ისარზე ბოროტების სავანები ზომბირებულ ქალაქს პოულობს Silent Hill-ში ცერემონიალურ ხანჯას ბაიოშოკი ტელეპორტის ბიოველულ საფარს უხილავს კაფანს ვარჩე უძველეს აბჯარ აბგას პლასტერის ხიდი როგორც ფოტოსინთეზი ფოთოლში განზომილება ლინზის როგორც ნაკვალევი თოლში ფაბულა მაცია პოლტერგეისტია შფოთში აკვატორია არტილერია Samurai Solshi, დაინფიცირდა კლონი playnow სინექცია კონტროლერი როგორც გიროსკოპის ინერცია გრაფიკული ალგორითმი როგორც რადიაცია და განხილული gameplays რეზოლუცია ამბიციურ No Man's Sky-ში არ იქნება არც კინემატოგრაფიული კადრსცენები და ტრადიციული სიუჟეტიც, მაგრამ იქნება უამრავი პროცედურულად გენერირებადი პლანეტები. გახსნილი გამოსაკვლევად, ეს იყო აუცილებელი სტუდიისთვის. Hello Games-ის დამაარსებლის სიტყვებით, მითოლოგიის შექმნის დროს No Man's Sky-ის გუნდი მიუდგა საკითხ ძალიან სპეციფიურად, რაც არ უნახავს ჯერ მომხმარებელებს. თამაში იქნება ისეთი რაღაცა, რაც ყველაფერს ექნება თავისი მიზეზი. ანუ რაღაცა თუ არის აშენებული და დატოვებული და მიგდებული, იმას აქვს თავისი მიზეზი. ესე ახსნა დამაარსებელმა ინტერვიუში. მითოლოგიის შექმნის დროს მათ ეხმარებოდნენ Mass Effect-ის და Watchmen-ის შემქმნელები. თამაში გამოდის ოფიციალურად 21 ივნისს. გავფრინდეთ! Battleborn Gearbox software-იდან, რომელიც არის საბრძოლო მულტიპლეიერული შუტერი, რელიზამდე დარჩა თითქმის არაფერი. ის ნახავთ მსოფლიოს 6 მაისს დადგა დრო უფრო ახლოს გავიცნოთ ისტორია, რომელიც ვითარდება თამაშის ისტორიამდე. გაცნობა იყოს ადვილი, გამომცემლობამ დაამონტაჟეს ანიმაციური კომიქსების სერიები Battleborn Prequel Motion Comics, რომელიც შედგება 3 ნაწილისგან. Borderlands-ის შემქმნელები გვპირდებიან, რომ აქედან თქვენ გაიგებთ, როგორ გაანადგურა ბოლო ვარსკვლავი პენარი ლოტარმა, როგორ გახდა ტრევორ გალტი მებრძოლთა ლიდერი და რომ ყველაზე ლეგენდარული გმირების ალიანსი არის დაცვის ბოლო ბარიერი. Warthunderis შემქმნელები Gaijin Entertainment-ი აგრძელებს დახმარებას დამწყებ ჯგუფებს Gaijin ინკუბატორის ფარგლებში. წინაზე მათი დახმარებით მსოფლიომ ნახა მობილური პლატფორმისთვის Survival-ზე Abandoned და ეხლა შევხვდით ანიმაციურ ონლაინ შუტერი Crazy Killer, რომელზეც ყვებიან დეველოპერები. ეს არის გაუმჯობესებული კომპიუტერული ვარიანტი ცნობილ ფსიქოლოგიურ თამაშზე Mafia. ყოველ რაუნდში მოთამაშე არის ვირტუალური შოუს მონაწილე Crazy Killer. უამრავი შესაძლებლობებით, თავისი პლუსებით და მინუსებით, სიტყვაზე აზრების კითხვა ან მეტალოდეტექტორი. შენიღბა ცნობილი ფილმების პერსონაჟები. თამაში უკვე არის ბეტა ტესტირებაში და შეგიძლიათ გამოცადოთ სულთლად უფასო. Hofrod Revolution-ის ისტორია ვითარდება ალტერნატიულ მომავალში, სადაც კორეამ დაიპყრო ყველაზე თავისუფალი ქვეყანა მსოფლიოში და მოახდინა მისი ტოტალური ოკუპაცია და როგორც მოხდა ეს ყველაფერი, კომპანიამ გამოუშვა 11 წუთიანი დოკუმენტალური ვიდეო, რომელიც უკვე დევს ჩვენ გვერდზე და შეგიძლიათ გაეცნოთ. ტოტალური ოკუპაცია დაიწყება 20 მაისს. მე კიდე მე მგონი მიფყრობენ. აბა მაგრად. გავრცელდა ჭორი, რომ ახალი Call of Duty გამოვა ჩრდილიდან და უკვე არის ოფიციალური ანონსის თარიღი და პლაკატი. PlayStation Store-მა გავრცელა ინფორმაცია და გვითხრა, რომ ახალ ნაწილს ერქმევა Infinity Warfare. ეს ინფორმაცია ზუსტად ემთხვევა იმას, რომ სერია გადაინაცვლებს შორეულ მომავალში. ასევე არის ინფორმაცია, რომ Call of Duty Modern Warfare-ის სამივე ნაწილი გამოვა განახლებულ ვარიანტში. სხვა წყაროებს თუ დაუჯერებთ, კიდევ 3 მაისს რეკლამური ბანერები უნდა შეიცვალოს Call of Duty-ის პლაკატებით. დარჩა დაველოდოთ ოფიციალურ ანონს Activision-ისგან, რომელიც წესით უნდა იყოს ძალიან ახლო მომავალში. PAX-ის 2016-ის გამოფენაზე გამომცემლობა Devolver Digital-მა და სტუდია Flying Wild Hog ართობდნენ ჟურნალისტებს და მომხმარებელებს თავიანთი
ხორციანი შუტერიც Shadow Warrior 2. ეხლა გამომცემლობამ წარმოგვიდგინა 12 წუთიანი ვიდეო, სადაც გვანახეს მექანიკა, არსენალი და ხუმრობები. ახალი ნაწილი არის გათვლილი 4 მოთამაშეზე, მაგრამ ვიდეოში ჩანს ჩვენ კომპანიას გვიწევს მარტო ქალის ხმა პერსონაჟის თავში. თამაში უნდა გამოვიდეს ამ წელს წესით და რიგით. ველოდოთ ახალ ნიუსებს და ვნახოთ ჩვენი ნინჯა კიდევ რას გააკეთებს. аса! Microsoft და Collision-ი ემზადებიან დახურონ გახსნილი მულტიპლეიერული ვერსია Gears of War 4-ის ბეტა ვერსია. ყველა ბაბულიკამ უნდა იცოდეს რას ყიდულობს. გუნდმა დაამონტაჟა ვიდეო ძალიან ბაბულიკურ მუსიკაზე. I don't know, უკვე მესმის მუსიკა. რამოდენიმე თვის წინ გამედიამ შეაგროვა Kickstarter-ზე საკაიფო კუში $800,000 რომ შეექმნათ Friday 13-ზე game და ეხლა დადეს ტიზერი, სადაც ჯეისონი აკეთებს იმას, რაც ყველაზე მაგრა გამოდის. გახსენებთ, რომ თამაში იქნება ასიმეტრიული მრავალმომხმარებლიანი დაპირისპირება. ერთი 7-ის წინააღმდეგ, სადაც ერთი იქნება ჯეისონი და დანარჩენი იქნებიან შეშინებული სტუდენტები, სხვერპლები. რომელსაც დაჭრიან ხორები, სადმინ მიხარ მოდი აქ. მოგესალმებათ ონლაინ კრედიტორი, თუ შეიძლება გაგვიღეთ კარები. კარები არის ღია და ჩვენ შემოვდივართ. თუ ხარ გახდილი, ჩაიცვით. ესე იგი თქვენ არ გნებავთ ხო, რომ გადაავადოთ კრედიტი? არ გინდოდათ რძე და ყველი. წითელი პარასკევის მე-13 კრედიტორი. ნახეთ უახლოეს მომავალში. რობერტ კინგმანმა ინტერვიუში IGN-თან მოყვა, რომ The Walking Dead Season 3-ის გადაინაცვლებს იქ, სადაც ეხლა იმყოფება კომიქსები. ჩვენ გვანახებენ გაზრდილ კლემენტინას, გავიგებთ როგორ მიდის მისი საქმეები, ჩაიზე შეიძლება დაგვპატიჟოს. დეველოპერმა მოგვიყვა უამრავი სიურპრიზები და შევყვირდა, რომ ჩვენ ამ სეზონში დავინახავთ უამრავ სიახლეს და ეს სეზონი იქნება მჭიდროდ დაკავშირებული კომიქსებთან. არ გადავწოთ არხი, რადგან ჩვენ ახლა გვეყოლება ნიკა ვეტრაკოვი და ჩვენ ვისაუბრებთ Dark Souls-ის სერიებზე და განვიხილავთ პირველი, მეორე და მესამე ნაწილს. და ელოდეთ და შევხვდებით რამოდენიმე წამში. მოგესალმებით, ეს არის რუბრიკა ციფრული ხელოვნება. მე მყავს სტუმრად ნიკა ვეტრაკოვი და დღეს ვილაპარაკებთ Dark Souls 3-ზე და საერთოდ სერიაზე. Здорово, ნიკა, რა ვახარ? მოგესალმებით, თემო, კარგად შენ როგორ ხარ? და მეც არ ამიშავს. გავიგე დახურე Dark Souls 3 და ხარ დიდი ფანატი Dark Souls-ის და Dark Souls-ის, Bloodborne-ის, Demon Souls-ის, Piano Souls-ის სერიის. ხო, ანუ ეგეთი სადომაზოხისტური თამაშების ძალიან დიდი ფანი ხარ. მეც დავიწყე ამ რამოდენიმე დღის წინ
Dark Souls-ის პირველი ნაწილიდან თამაში, ვერ გავიგე იცი რა ქმნი პერსონაჟს რაღაც ახეს ურჩევ ყველაფერს და რაღაც მეგონი ეს ხუმრობა არის მიოძაკისგან, რადგან მაინც ისე მკვდარი გაქვს და სახე საერთოდ არაფერი. საქმე იმაშია თემო, რომ სიუჟეტის მიხედვით იყო და ესა დავითვალო გვინი აიზლეტის ვიჩი როგორ ანუ ჯადოქარი აიზლეტის ჯადოქარი ნიტომ ბრების ის ყველაზე მთავარი ვინცა სიკვდილი მთავარი ხო და თავიდან იყვნენ დრაკონები ხო მაგრამ როგორც გავიგე სიუჟეტში რაღაც ცეცხლს დაეუფლენ ეს ხო ეს ცეცხლი არის და ზუსტად ისეთ ერთი ადამიანი ხარ პიგმეიში თავმავალი ხარ რომელსაც ცეცხლი ან თავიდან უნდა დაართოს და დაიწყოს ახალი ცეცხლის ერა ან უნდა დაასრულოს ის. ანუ ყველა Dark Souls-ში გვაძლევენ მაგის უფლებას და მესამეში განსხვავდება. იმიტომ ანუ სიუჟეტის მიხედვით წინა ორ Dark Souls-ში ცეცხლის ერა არ გაგრძელდა. ან პირიქით არ მოსულოს. ან Dark Souls-ის ლორი და სიუჟეტი ისეთი თემაა, რომ 100% აზრსა უნდა იყოს დარწმუნებული რაღაცაში. და მესამეში კიდე პირიქით. ცეცხლის ერა გაგრძელდა. ანუ და მესამეში არის ცეცხლის ერა რო გაგრძელდა, აი ხედავთ რომ თავი პერსონაჟი თითქოს იწვისავით, აი ცეცხლის ეფექტები აქვს და აი ეს როგორ იხსნება თვითონ თამაში. თვითონ აი მაგით ჩვენ გვაქვს უგალი call, ხო? ან ნახშირზე. ხო, ნახშირი. ჩვენ ნახშირი, რომელიც გამოიყენება როგორც humanity, პირველ Dark Souls-ში, ჩვენ ვიღებთ ადამიანის ფორმას. და ჩვენ შეგვიძლია ანუ ვითლევით მაგ მომენტში ცოცხლად. და შეგვიძლია PvP-ში ვიმონაწილეოთ და ამ შემდეგ ანუ ონლაინ ასპექტები იხსნება მაგით. ანუ თუ არ ვითომ ადამიანი თუ არ ხარ და მკვდარი ხარ, ვერავინ ვერ შემოგივარდება თამაში, ხო? კი. ნუ რაღაც ყოვენანში თუ არ ხარ, ანუ ეგ უკვე ონლაინის თემაა. აი მესამეში უკვე კარგად ვნახე ვიდეოები, რომ დაამოღამეს აი ეს უკვე ერთი კი არ შემოგივარდება, შეგიძლიათ რაღაც PvP მოაწყოთ, ჩვენ 4-4-5-5-ზე. ეს როცა ბეტა ვერსია იყო, ანუ ტესტირება როცა იყო, როცა ვცდილობდი რომ ვინმე სოფლიოში შევსულიყავი, აუცილებლად მე ჩითებოდა ტიპი თვითონ მოთამაშე და კიდე სამი მისი ძმაკაცი ფანტომი და ეგრევე სახეს მაძრობდნენ. ასეთ შემთხვევაში არ იყო ის რომ ვინმე მარტო ყოფილიყო, ანუ PvP ამ ხრივ არის ძალიან გაძნელებული. ანუ ძალიან ბევრი ვიდეო დადის YouTube-ში, როგორ ანუ სხვადასხვა სეტები აცვიათ და 4 კაცი როგორ ხდება და აკოსპლეებენ მაგალითად მობებს ან ბოსებს. და შენ ანუ მესამე ნაწილი გახდა კოოპერატივი. ასე. ნუ ყველა ნაწილი შეგეძლოთ, მაგრამ მესამე ნაწილი შეგ უფრო იოლათაა გაკეთებული. პირველ Dark Souls-ში შენ მეგობარი რომ შეხვდეს. გეტყვი სადაც ერთი კვირის წინ ვცდილობდი მაგის გაკეთებას, მე ჩემი ყოფილი თანამშრომელი ვერქენით. სადაც 3 საათი გავატარეთ, ვტოვებდი ნიშანს. ის ვერ ნახულობდა ჩემ ნიშანს, ამგვარად ყველა სხვა ნიშანს ნახულობდა. და მესამე ნაწილში, ანუ ეგ გაუმჯობესეს იმით, რომ უფრო მეტი სერვერია და უფრო კაი ონლაინ ასპექტი უფრო კაი არის რა ყველანაირად. და აი რას მოყვები კიდევ მესამე ნაწილზე, რაც არის ის ჩვენ მომაყურებელმა, შენი პირადი აზრი ამ თამაშზე, როგორ ქარაქტერისტიკას როგორც გაუკეთებდი ამ თამაშს. მოკლედ, არის პირველი Dark Souls-ი. პირველი Dark Souls-ი არის საუკეთესო Dark Souls-ი, მაგრამ ძალიან ცუდად არის ტექნიკური ასპექტი გაკეთებული. ანუ სიუჟეტის მიხედვით, ყველაფრის მიხედვით, პირველი Dark Souls-ი არის საუკეთესო. ანუ პირველი ყოველთვის უფრო ფილმებშიც მასხია, პირველი ფილმი ყველაზე კარგი არის. მეორე Dark Souls-ი იყო კარგი ტექნიკურად, მაგრამ რადგან მიაძაკი მაშინ იყო დაკავებული Bloodborne-ით, ყურადღებას ისე ვერ აქცევდა და გამოვიდა ისე თამაში, რაც ისე ძნელი გამოვიდა როგორც პირველი, ბევრად უფრო იოლია. ეს იმით ხوار რა დაკავშირებული, რომ შენ თვითონ სკილი აიღე პირველ ნაწილზე და მეორე და მესამე ნაწილი უკვე შენთვის აღარაფერი აღარ არის. ეგეთ შეიძლება იყოს, მაგრამ ანუ მაინც ვისაც არ ნათამაშებ, ჯობს მეორე ნაწილი დაიწყოს, იმიტომ მან ქრონოლოგიას დიდად აზრი არ აქვს. მაგრამ ანუ მეორეში ერთი მომენტი იყო ძალიან ისეთი, როდესაც შედიხარ, ანუ ანერლონდოს ნანგრევებია თუ რაღაც და როცა შედიხარ. და ეჩნდება Ornstein's Dragon Slayer. ანუ პირველი ნაწილის ბოსია, ერთ-ერთი ყველაზე ძნელი ბოსი არის, ანუ ორნი არიან Ornstein და Smaug-ი. და იგივე ეჩნდება Dark Souls 2-ში და მანდ ნოსტალგია
და სადაც 7 ჯერ კვდები, გაგივა ნოსტალგია და უბრალოდ მოკლავ. ძველი სკილები, ყველაფერი ძველი რომ აქ უბრალოდ ელვის მაგივრად ABC-ის მაგიას უნდა მოიყენებს. ცრემლი არ წამოგივიდა მაგ მომენტზე? ცრემლი წამომივიდა, იცი როდის ეს როცა მოვკალი მეფე ანუ New Game Plus-ზე და მისი ნივთის, ანუ რაც ნივთი დატო, არ მახსოვს რა ნივთი იყო, მგონი ხმლის რეცეპტი იყო რაღაც. და მან ეწერა რომ ოდესღაც დიდებული მეფის სული არის აქ და უცებ გავიხსენე გვინი, პირველი ნაწილის მთავარი ბოსი, რომელიც პარიდებით მოვკალი 2 დათმაში. ესე გაკაჩავდი თუ რაღაც ჩიტი? არა, ჩიტი არა, Dark Souls-ში არის ძალიან კარგი, ძალიან რეალისტური სისტემა ბრძოლის. ანუ ახლა გამახსენდა რომ Dark Souls-ში ცოტა შეცვლილია რაღაცეები და მაგას ცოტა მოგვიანებით დაუბრუნდები. ხო და მან შეგიძლია როგორც დაბლოკო ფარი, დიდი ფარით, ასევე შეგიძლია პატარა ფარით უბრალოდ ანუ მოდის მაგალითად ხმალი და ასე მოიშორო. და მაგ დროს გახსნილია შენი მოწინააღმდეგე და ხო, კონტრშეტევისთვის და მაგ დროს გაზის 160 არა დაიცად ანუ ლეონ რინგი თუ გიკეთია 220%-იანი კრიტი და თუ არ გიკეთია 170-იანი კრიტი. დიდო? ხო და ანუ კიდე დაუბრუნდეთ Dark Souls 3-ს, ანუ წინა Dark Souls-ში მაგია, ანუ მაგიას დაუბრუნდეთ, ძირითადად ეგაა განსხვავება, რომ მაგია შეცვალეს დაამატეს ახალი Estus Flask-ი, ანუ მაგიას გვიმატებს, ანუ Estus Flask-ის აღარა მანა Flask-ია. ახლა მანაზე არის დამოკიდებული და დაამატეს რაღაც ყოველ იარაღს აქვს რაღაც თავისი სუპერ შეტევა. და ეგეც მანას მოითხოვს და თავიდან როცა ვიწყებთ, ჩვენ პოულობთ Estus, პოულობთ იმ მანის Estus და ჩვენ უნდა მივიდეთ Fire Link Share-ში, ანუ მასე დავარქვენ თავი ლოკაცია, ყველა Dark Souls-ის ფანი მასე ეძახის ნებისმიერ სოლუსის ან Nexus-ი როგორც გინდათ. ანუ მივდივართ მანდ და მანდ პოულობთ იმას Andres of Astora, ისო პირველი ნაწილის პერსონაჟია და ეგ მაგა უნდა გადაგვიკეთოს. ანუ ის როგორ ათემო გაძლიერებულია, ანუ შეგიძლია ერთშიო ბევრი მანა შორის და ხილი შორის. Dark Souls-ში სულ გიტყავი და ხილი გჭირდება და თუ მაიკოსი ხარ მანა გჭირდება. ანუ პირველად Dark Souls-ში მაგია იყო ძალიან იმბალანსური, ანუ PvE-ის დროს, იმიტომ მაგია ძალიან ბევრს უთხოვდა და ძალიან ბევრი მაგია იყო. განსაკუთრებით თუ იპოვიდი ლოგანის ხუთს ვაფშე, ანუ არანაირი პრობლემა არ ქონდა, მაიკოსი იყავი, ანუ ყველანაირად და ლოგანის სტაფი კიდე. და ეს მაინტერესებს, მესამე ნაწილში უფრო კარგად არის გამახვილებული ყურადღება მაგიაზე, ხო? ხო, მაგიაზე. უფრო ვიდრე ხელჩართულ ბრძოლაზე. ნუ ხელჩართულ ბრძოლაც შეცვალეს, იმიტომ ანუ ადრე დიდი ფარი თუ შეგძლო პარირება გექნა. ახლა ვეღარ შვები, ანუ პატარა ფარი უნდა ქონდეს ყველა ვარიანტში და თავისი ისინი უწედია რა შეუძლია მაგ ფარს და რა არა. და შენი საყვარელი კლასი რომელია? Knight-ი თუ მე პირველ Dark Souls-ში და მოყოლებული ვთამაშობ სულ Thief-ით, ანუ ქურდით. იმიტომ კრიტები, ბლიდი და პირველ Dark Souls-ში Master-Key ქონდა. მე მგონი ყველაზე ეფექტური ამ თამაში მაინც Knight-ი არის. Knight-ი კი, იმიტომ ყველაზე დაწყებით ეტაპზე აქვს ყველაზე მეტი ბრონი, ყველაზე მეტი სიცოცხლე და ანუ როცა Knight-ი ხარ, ანუ Warrior-ში მიდიხარ, ან კიდე Cleric-ში, ყველა ვარიანტში, იმიტომ Will აქვს აწეული ძალიან მაღლა, Stamina აქვს მაღალი, Vitality აქვს მაღალი და Strength და Dexterity-ს იარაღის მიხედვით შევაუჩებთ, იმიტომ დაწყებით ეტაპზე შეგიძლიათ იპოვოთ ისეთი ხმალი, რომელთაც შეგიძლიათ მე მთლიანი თამაში ითამაშოთ. რაღაც ცოტა საინტერესოა რა. ანუ იცი როგორია? თავიდან როცა თამაშობ, მაინც უფრო და უფრო მაგარ ხმებს პოულობ და მეორე გასვლაზე New Game Plus-ზე აღარ გაქვს ის მუღამი, გაქვს სწრაფად გასვლის მუღამი. მაგალითად, ანუ ისევ პირველ Dark Souls დავუბრუნდები, Undead Book-ში იდგა ერთი გაკვირვ ნაწილი თამაშები. ნუ რამოდენიმე დღეს წინ დავიწყე და არ გავაგრძელე. სამნე მიხვედი. ანუ ეხლა დავიწყე ის რაღაც დიდი 10 მეტრიანი რაღაც დრაკონ რაღაც ესეთი Asylum-ის ხო რა იმაში რო არის, აი ქავარ და ჯერ არ გამიგრძელებია დრო არ ყოფს. ანუ არიან ასეთები გვინის რა ქვიათ იმათ მეომრები
და მაგათ აქვს ხმალი, ძალიან დიდი ხმალია, რომელიც ანუ შეგიძლია ძალიან დიდი ხმალი. ძალიან დიდი შავი ხმალი. მართლა შავი. ხოდა როგორ შეგიძლია ანუ თუ გაგვიმართლა თამაშის მე-10 წუთზე ვნახოთ და ანუ ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ხმალია და შეგვიძლია დავხუროთ თამაში ანუ მე მაგ დახურული 1 საათში და 50 წუთში ყველაზე სწრაფად. ნუ ახლა პირველი ნაწილი მეგონი რეკორდებში შევიდა, მეგონი დაიხურა 20 წუთში. ხო, იმიტომ ბაგებს იყენებდი. ხო, ეგრე ცოტა სამართლობაა. მე ისე და კიდევ ვიცი რა არის საკაიფო Dark Souls-ში, ვფიქრობ, რომ ყველა ბოსისგან თითქმის შეგიძლია რომ გაიქცე. ანუ სხვა გზა რო აერჩიო და სხვა გზით რო გახვიდე. ხო არის მრავალფეროვნება, რომ მაინც და მაინც იმ ბოსს არ უნდა შეეფეთო. არა. ანუ ეს არის მეორე ხარისხოვანი ბოსები. მარტო მეორე ხარისხოვანი ბოსებზე ვცელდება ეს ინფორმაცია? კი, მაგალითად, ანუ პირველ Dark Souls-ში დაიცა ვინ გამოუტოვე. მე შემთხვევით გამოუტოვე, ანუ ასაილუმში დავყონდი და ესა პრისცილა გამოუტოვე. ანუ ეგეც როგორ არის შეგძლია მოკლა, შეგძლია არ მოკლა. იმიტომ მისი მოკლა ცოდვად გეთლება და ცოდვა როცა ბევრი გაქვს, უფრო მეტი შემოდის შემსოფლიოში, ანუ თითქოს NPC მოკალი. შეგძლია მაგას არ ეჩხუბო და შეგძლია DLC გამოტოვო კიდე Prepare to Die Edition-ი. და შეგძლია გამოტოვო მოსწავლე. და შენის გიფი რა, ნახე ძალიან საგაბოა იყო და მომდენო დღის წინ დაიდო. ტიპი რო შედის და მაგის მეგობარს რომ მოსდევს ის. მაგარი ფილმ მომენტია. ყველაზე მაგარი გიფები ყოველთვის Dark Souls-ზე არის. MMA-ში როცა ჩხუბობენ და უცებ კოტრიალს რომ მიწევს მეორე და ჩხუბობენ სულ კოტრიალს და სულ კოტრიალებით რო კლავენ საათ. Dark Souls-ი არის ძალიან, ანუ დაუბრუნდით რომ Dark Souls-ის თემას ხურობაში გადაედით, ანუ ცოტა გავტვირთოთ ვიდეო ძალიან სერიოზული რო არ გამოვიდეს. ან Dark Souls-ის ზოგადად სერიოზული თამაშია, იმიტომ ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც ვერ უძლებს და თავის გეიმპადებს, მაუსებს და კლავიატურებს, ანუ მე ვთამაშობ პირველ ნაწილს თუმცა მაუსი და კლავიატურით პეხავდნენ. ნუ თუ არა გაქვს მაგის ნერვები რაღაც იწებ. ლოგიკური კითხვა მოხდა სამყარო. ხო, Dark Souls-ის მე ჩაუჯეკი Super Meat Boy-ის, მეგონა ძალიან მომზადებული ვიყავი. არა კლავიატურა გავდე. ანუ ყოველთვის აი რაღაც უფრო მაზოქიზმი ვიდრე Dark Souls-ი. და ამ ხალხს მაინც ანუ იცი როგორ არის, ხალხი ამბობს რომ ძნელია, ძნელი და რამოდენიმე დღის წინ გადავწერე 2001 წლის თამაში სლეშერი Blade of Darkness. რომელიც ანუ უფრო ძნელია Dark Souls-ზე, იმიტომ 2001 წლის თამაში წარმოუდგენიათ რა არის. მექანიკა ხო სასწაულია? სასწაულია. კამერა ხო მაგარი კუთხით აქვს. აბა რა თქმა უნდა. ისე Dark Souls-შიც არის ეგ მომენტი, რომ შემთავარი მტერი შენი კამერა არის. ანუ აი ეს ისევ დაუბრუნდეთ Dark Souls. ეხლა რა არის მთელი Dark Souls-ის მუამი შენი აზრით? მე ვფიქრობ, რომ თამაში არის გათვლილი აი იმ ნაროდზე, რომელიც იყო ჩვენამდე და თამაშობდნენ აი იმებს, რა ქვია, პინგ-პონგებს და ეს ნერვებს ამ შენ გახსოვს ბოლო ქელოდუ, ნუ ბოლოს წინა ქელოდუთი press F to give respect. ხო და ანუ აი ეგეთ ხალხი როგორი თამაშები გამოდის ახლა ძირითადად, რომ ანუ მიყვები, ანუ გაჭმევენ რაღაც სიუჟეტს, შენ უბრალოდ ტირი, ანუ თითქოს ტირია ისვი, კლავ. ანუ არანაირი ჩელენჯი არა, შეიძლება ახლა ვინმე დააწეროს კომენტარებში, შენ არ გითამაშია ქელოდუთი ყველაზე ძნელი რეჟიმზე. მითამაში. უბრალოდ მომენტ სიცოცხლეები და უფრო ჭკვიანები არიან. ანუ კლავ, რაც ლამაზი კასცენა, კლავ, ისო კაცენა რაღაც პეტრილა ვიღაც ყდება მთავარი გმირი, კაპიტანი პლაიერი ხდება და კლავ ვიღაცას ხო? აი ეგა. ისო ბატლფილდი, ანუ ძალიან კაზუალური თამაშები გახდა ბოლოს. ანუ ყველასთვის რომ ლიჟბი გაიყიდოს რა, მაგაზე ვფიქრობ. მაგალითად სამ გადაღებას დავიწყებთ ლაპარაკს, საუბრობდით Dota-ს ბოლო აპდეიტზე, რომ LoL-ს ემსგავსება და რატომ უნდა Valve-ს რომ LoL-ს დაემსგავსოს, LoL-ს უფრო მეტი თამაშობს და უფრო მეტი განმოვა LoL-დან, რომ უფრო გაადვილებულია Dota. მაგრამ დოტერები აღარ შევლენ იმ Dota-ში.
ხო და წავლენ ხონში. მე ხონსაც დაამსგავსებენ და რაღაც ფრანკენშტეინი გამო. ბიჭო, აუწვით ისევ Dark Souls-ავის იმას. ანუ მოდი ახლა ვისაუბროთ უფრო სტილისტიკაზე, უფრო არქიტექტურაზე, აი რა გააკეთეს, აი ფიშკა რა არის, რაც ყველაზე კარგად გამახსოვდება იმის გარდა რაც შენ ჩამოთვალე. თქვათ ლამაზი ნაგებობა რაღაც. თემო შენ ხომ გადიხარ ლარპზე. ხო და ანუ მან რა გიწერიათ რომ ვინც თვითონ ამ დროში არ უნდა დავადებულიყავით. Dark Souls-ი გვაძლევს იმ ექსპერიენსს, რომ თითქოს შუა საუკუნეებში ვარ და იცი როგორი ძალიან ცუდი შუა საუკუნეები არის, ოდესაც შავი ჭირია, რაღაც მაგიები, ღმერთები, ცუდი ღმერთები, კარგი კომბატ სისტემა, მოგეთ რეალისტური ხომ არის, ანუ კომბატ სისტემა. ნუ ეხლა რომ დავუჭერთ რაღაც ძალიან დიდი ხმარი თუ არ ავიღეთ თქო. მაგაზეც არ არის, წარმოგიდგენია შუა საუკუნეების არმორი რამდენ სიწონიდა. კი. 1.40-50 კილო. ხო და მან ხომ არის გათვლილი ფოის. ხო, მაგრამ აი როგორ უნდა გადაკოტრიალდე აი მაგ დროს რეალობაში ხო თუ დავარდებოდი ვეღარ დგებოდი ფაქტიურად. უნდა დავიწყოთ იმით რომ მკვდარი ადამიანი თუ თამაშობს საერთოდ რომელიც შეუძლია ცოცხლის ფორმის მიღება. იმიტომ ანდედია. ნუ მაინც თამაშია. მაინც თამაშია რეალისტურად. რეალურად ახლა გამოდის ის Kingdom Come Developers. ხო, ეგ ვიცი, ეგ Ubisoft-ი რო უშვებს, ხო? Ubisoft-ი არა, ინდი არის Mafia 1-ის დიზაინერი. ხო, რომელიც იქნება RPG და იმის გარეშე რა. ხო, მაგიის გარეშე. ხო, ჩეხეთის ის იქნება ტერიტორია. ამისო Dark Souls გადაუხვიეთ. ხო, ისევ Dark Souls გადაუხვიეთ, მაგრამ შემდეგ კვირას ჩვენ მაყურებლები ნახავენ ისედაც Dark Souls 3-ის უკვე სრულფასოვან მიმოხილვას ამ ვიდეოში მინდოდა გვესაუბრა იმაზე, რასაც მე არ ვისაუბრებ მიმოხილვაში, რომ ყველა წერტილზე დავუსვათ რასთავით სეტოჩკინადი ასე რომ ვთქვა რა. და შენი საბოლოო მანამ მე ვიტყვი მიმოხილვაში ჩემს აზრს, მინდა რომ შენ თქვა შენი აზრი რამდენს დაუწერდი ამ თამაშს, ვის ურჩევ, ვის არ ურჩევ ამ თამაშს და ასე თქვათ შენი ექსპერიენსი. ანუ და ეს თემაში უნდა გადავხიო გახსოვს გიფი სადაც ბენ აფლიკი და სუპერმენი რომ არიან და სუპერმენი რომ ლაპარაკობს კრიტიკებს და ბენ აფლიკი ასეთ ფილმის მოწყენილი და შენ ახლა ასე Dark Souls ლაპარაკობ და მეც ასეთ შემთლიან ტკივილს ვიხსენებდი რაც მან გამოვცადე ყველა სამივე ნაწილში და ბოლოს ის I agree მოკლედ Dark Souls-ი დაიწყოთ მას რომ 10-დან 10 დესტიზისიტი ანტონ ლოგვინ აფადაბრიაეთ ეხლა რეკლამას რო უკეთებ უპასო სარეკლამო კომპანია აქ არა მაგ 10-დან 10 ანუ Dark Souls-ია მაინც პირველი ნაწილის კაი გაგრძელება და Bloodborne-ის მერე ძალიან კარგი თამაში გამოვიდა ანუ ველოდი რომ რაღაც ძალიან დინამიური იქნებოდა Bloodborne-ისნაირი მაგრამ ის იდეალური ბალანსი ნახეს პირველი Dark Souls-ის შორის, ანუ სინიერი და ბლოკირების და მეორე და უბრალოდ Bloodborne-ის შორის, ანუ სისტრაფე და სტრაფი ბრძოლები, ანუ ბრძოლები პირველად უფრო სტრაფი გახდა, უფრო რეალისტურია, თამაში უკეთესია. თამაში უნდა ითამაშოს ყველა, უნდა გქონდეს ანუ გააზრებული ის, რომ თამაში არის ძალიან ძნელი, უნდა იცოდეს კარგად ინგლისური ან რუსული, ან ნებისმიერი სხვა ენა, რომელზეც არის გამოცემული თამაში ჩინურზეც არის, იაპონურზეც. ყველაზე მაგარი გადაობა ჩინურზე რო თამაში. ჩინთან ფახისა, ესეთი ხო. რასიზმი. მაინც ძირითადად იმის რომ დიალოგები არაა გადათარგმნილი, უბრალოდ არის დაბლა სუბტიტრები. და მაინც შეიძლება მიგაიგოთ, აუცილებლად უნდა იცოდე კარგად ინგლისური, არ უნდა დასკიფოთ არაფერი და ანუ ძალიან მედატიურად უნდა ითამაშოთ, ძალიან ნელად, ჩაფიქრებულად, იმიტომ რომ ანუ ეს ის თამაში, რომელიც შეცდომებს აქ პატიობს, მაგალითად მოდი ახლა დავარტყამო ამან დამატყას ერთი და არაფერი ამომივა, მე დავდო ესოს ფასკს. არა, კიდე ეს დაგატყალ და შენ ბლოკს ვერ დადგა. ანუ თამაში არ გაპატიებს შეცდომებს და თუ გააზრებულად მიუდგებით მაგას, რომ Dark Souls-ი არის ძნელი თამაში, ანუ თვალის ძნელიც არაა როგორც ანუ ყველა აღწერენ რომ რაღაც
ყველა გეიმპადებს და ეხლს და კლავიატურებს, Super Meat Boy არის მაგისთვის რომ გეიმპადი გადეხოთ. ანუ Dark Souls არის ძალიან კაი თამაში, ყველამ უნდა ითამაშოს, არა აქ. ანუ ერთი და იგივეზე მიდიხარ უკვე. ხო, ერთი და იგივეზე. ერთი ყველამ უნდა ითამაშოს. ყველამ უნდა ითამაშოს, აუცილებლად ყველამ უნდა ითამაშოს. ყველამ უნდა ითამაშოს. მან ანუ ქრონოლოგიით ჯობს ითამაშოთ ჯერ მეორე, მერე პირველი და მერე მესამე. იმიტომ მესამე წერტილს ვაუს და თუ გაქვს PlayStation 3, უნდა ითამაშოთ პირველი Demon Souls-ი და თუ გაქვს PlayStation 4, აუცილებლად უნდა ითამაშოთ Bloodborne-ი და მთლიანად Souls-ის სერია ჩაგეთვლებათ რომ დახურული გაქვთ. მე მგონი Souls-ის სერია ვისაც არის დახურული, შეუძლიათ თამამად მისცენ იმის ისა ესეთი სიგელი რომ არ გაგიჟდა. ყველაზე კაი ნერვებია ამ ღალსა. რაც შენ მე მიცნო, მე პირველ Dark Souls-იდან გაგიჟებული ვარ. ხო, რო არა მაგ გულში უკვე დანა, უკვე კარგის ნიშანია. ხო, კარგის ნიშანია. სანამ ზურგში ხომგან გორი დამიშენდა. ნუ ამაზე მოდი ცოტა მოგვიანებით. შენ იცი ის ახალი ნიუსი Dark Souls 3-ზე, რომ მიოძაკი აღარ გააკეთებს საერთოდ Souls სერიას. თავიდან ახალი არა, თქვა რომ Dark Souls უკვე დაადასტურა ის, რომ აღარ გააკეთებს. Dark Souls-ი იქნება ბოლო და არ ვიცი იქნება თუ არა Bloodborne 2. იმიტომ როგორც ამობენ რომ რაღაც ახალზე უნდათ მუშაობა. და ანუ არ ამგონია რომ რამე ახალი სლეშერი იყოს. მოდია ხო არ მასავით რამე სიმულატორს გამოუშვებენ საბრძოლოები, სადაც იქნება ყველაფერი ცნები. რაღაც ახალს გაგეთ თუ არის Dark Souls-ი იქნება ისა რა ქვია თეთრი soul-ი ან თეთრი რაღაცა. სლეშერს აღარ გააკეთებენ სხვა რა. მაშინ ინტერაქტიულ კინოზე გადავლენ რა. როგორც ყველა მაგაზე გადადის. ხო, ყველა იმიტომ რომ ყველაზე ადვილია არა, მაინც სცენარს გადაიღებს რეჟისორი, მერე შენ ამ ყველაფერს ანიმაციას უკეთებ და всё, ეგ არის შენი. მაინც გავისმენთ რომ იაპონელი არის მიაზაკი, იაპონელებისგან არაფერს არ უნდა ელოდე, იმიტომ რომ მაინც რაღაცა საშინელებას იზარდენ ბოლოს და დაგვიპყრობენ ყველას. Silent Hill-ებით, იმებით Dark Souls-ებით. Silent Hill-ის ისტორია დამთავრდა უკვე. აღარ აპირებენ მეგონი რომ გამოუშვან ახალი. Hideo Kojima, ანუ წავიდა უკვე, სხვა ჯგუფში არის. ისიც არ ვიცით ახლა რა შევა. Guillermo del Toro თქვა არ მინდაო. და Dark Souls კი და Silent Hill. აი ისევ გადაუფიეთ თემას. ხო, მოდი ახლა დავამთავროთ რა დავსვათ. ხო, წერტილი დავსვათ. დღეისათვის ეს იყო სულ. მე დღეს ყავდა ნიკა ვეტრაკოვი. თუ მოგეწონათ ვიდეო დაწერეთ თითიზებით. შევხვდებით მომავალ კვირას. Agreed.